და ჩვენ ვართ პიონერები, ესე ვთქვათ რა, ამას და გვინდა რომ რაღაცა შევიტანოთ სული და დავნერგოთ რა, პირველი ნაბიჯები გადავდგათ ამ მიმართულებით. თეორიული ბაზისის გარეშე რა, მარტო პრაქტიკული ცოდნით არ არის საკმარისი, რომ მაღალ დონეზე გავაკეთოთ რა ნებისმიერი პროდუქტი. ჩვენ გვინდა ესე ვთქვათ, რომ არტისტი რა, რომელიც იმუშავებს ვთქვათ 3D პროგრამებში რა და რაღაც დიდ ფანჯარას გახსნის ბევრი კონტროლებით, ხო? მარტო იმას კი არ აკეთებდეს, რომ იქ ალალბეძე რაღაცებს გადაწევდეს, გადმოწევდეს და რიცხვებს მაშინ შეხავდეს, ხო? არ გვინდა, რომ დაახლოებით მაინც ესმოდეს და წარმოდგენა ჰქონდეს კონკრეტულად რაღაც ტექნოლოგიას რა უნდას უკან. ანუ არ გვაქვს იმის ილუზია, რომ ვთქვათ ექსპერტი იქნება რა, მაგრამ რაღაც დონეზე წარმოდგენა რო შევქნა. პირველ ეტაპზე ჩვენი აზრით ესეც დიდი ნაბიჯი იქნება გადადგომა რა. ან ჩვენი მოდელირების, ჩვენი სემინარების თეორიული კურსი სულ შედგება 5 სემინარისგან. პირველი 2 იქნება მოდელირებაზე, შემდეგი 2 რენდერზე და ბოლოს 1 იქნება პოსტპროცესინგზე. ხო, ანუ დღეს გვაქვს ესე თქვა პირველი ლექცია, ვიწყეთ ამით მოდელირებით და გამიხილავთ ძალიან ესე ვთქვათ საწყის ბაზისებს რა, არ მოეთხოვება სმენას არანაირი ვთქვათ დამატებითი ცოდნა, ანუ დამწყებისთვისაც ესე ვთქვათ საკმარისი იქნება ისი გამოცდილება, რომ გაიგოს რა, რაც უკვე ლაპარაკი, ხო? ანუ თუ ელემენტარული შეხება ქონია ესე ვთქვათ რა ტექნოლოგია. ჯერ პირველ რიგში ანუ მოდელირება რა არის და რაში გვჭირდება და რატო არის აუცილებელი, ხო? ну самом гадавал вот игиве рендерзе ан небесмер სხვა ანუ анимаციაზე ან სხვა ტიპის ტექნოლოგიაზე ანუ ჯერ პირველ რიგში უნდა დამუშავდეს მოდელი რა მომზადდეს ვთქვათ რენდერისთვის მომზადდეს анимаციისთვის ანუ მოდელირება არის ეტაპი რომელიც წინ უძღვის ესე ვთქვათ ყველა იმ ტექნოლოგიას რაც შემდეგ მოდის მოდელირება არის რომ ნულიდან მიწყებთ და ვქნით რაღაც ვირტუალურ გარემოს შესაბამისად სხვადასხვა ტიპის ტექნოლოგია სხვადასხვა გარემო ჭირდება. ამ ეტაპზე თქვათ მე გავაკეთებ აქცენტს რენდერზე. ანუ რა ჭირდება რენდერებს და რა უნდა მომზადდეს იმისთვის, რომ რენდერერმა შეძლოს თქვათ საბოლოოდ მოქცეს გამოსახულება მაღალი ხარისხის, ხო? ანუ რა არის შემავალი მონაცემები, რა დაგაპირობებს თქვათ შემავალი მონაცემების ხარისხს და ყველა წვიმბანი რა თქვათ. ან სურათზე უბრალოდ ნაჩვენებია მოდელები სხვადასხვა უცხოური ფილმებიდან და რეკლამებიდან ესე ვთქვა და აჩვენებს თუ რამდენად მაღალი ხარისხის შედეგის მიწევა შეიძლება ზოგადად მოდელირებით რა. ან მოდელს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ესე ვთქვა რენდერისთვის. ანუ რენდერს შეუძლია უბრალოდ მოქცეს დათვალოს კარგად განათება სიტყვაზე, ხო? არა თუ მოდელი არ არის რეალისტური, კარგად გაკეთებული, ესე ვთქვა საბოლოო ჯამში გამოსახულებას კარგავს რეალიზმს, ასე რომ მოდელირება მნიშვნელოვანი ეტაპია საბოლოო ჯამში მთელ ამ ჯაჭვში რა, რაც მთლიანად ფილმ ინდუსტრიაში, სარეკლამო ინდუსტრიაში მთლიანად რაც არის რა მოკლედ. ხო. ყველაზე ქვედა დონეზე, ესე ვთქვა ამ მოდელირებას უკდას რაღაც პრიმიტივები, რომელი პრიმიტივების ცოდნაც ყველასთვის აუცილებელია, იგივე როგორიცაა სამკუთხედები, ვერტექსები და ასე შემდეგ ეჯები, ხო? ანუ სამკუთხედები, ეჯები რა არის? დღეს ვილაპარაკებ ზოგადად ძალიან ძვირიან თემებზე, რა უნდა იცოდეს დამწყებმაც და რა უნდა იცოდეს ესე ვთქვათ პროფესიონალებმაც, ხო? აი წერტილი მაგალითად ყველაზე მარტივი ყველა ვიცით ესე ვთქვათ რა არის წერტილი. გააჩნია კოორდინატი, ხო? ანუ არაფერი რთული აღარში არ არის, ანუ პოზიციას განსაზღვრავს. სად მდებარეობს ვთქვათ ეს წერტილი, ხო? ანუ ყველა ტექნიკურად ეს არის რაღაცა, სიყვარულ თუ სამგანზობილებაში გვაქვს ლაპარაკი, რაღაც სამი რიცხვი, ხო? რომელიც გვეუბნება სად მდებარეობს 0-დან რა ადგილას არის სუსტად რა. თუ ორგანზომილებაში ვართ, ორი თუ ერთ განზომილებაში ერთი და ასე შემდეგ, ხო? ჩვენ ამ ეტაპზე სამგანზომილებას გამიხილავთ, ყველაზე აქტუალური ეს არის. თუმცა ორგანზომილებაშიც არის ესე ვთქვა გრაფიკა და ორგანზომილებაშიც ითვლიან გლობალურ განათებას, მაგრამ ძალიან ისეთი თემა არის და არ დაროს არ აინტერესებს მაინც და მაინც.
სამიდან ზობილება ვერად საინტერესო თემაა და რეალურ ცხოვრებას ასახავს ესე თქო და დასაც ჩვენ უყურეთ ყოველდღიურად. შემდეგი პრიმიტივი არის უკვე საკუთხები. საკუთხები თავის მხრივ არის ესეთი რაღაც რომ ანუ სამი წერტილის ერთობლიობა გვაძლევს საკუთხეს და რეალურად საკუთხედი წარმოადგენს რაღაც სიფტეს. სიფტის რაღაც ნაწილს, ხო? ანუ მას შეუძლია, ესე ვთქვათ, გადმოსცეს ზედაპირის შესახებ ინფორმაცია. რაც წერტილს თავისთავად არ შეუძლია. წერტილს არ გააჩნია რაღაც მიმართულება, სამკუთხედს გააჩნია, ესე ვთქვათ, ზედაპირის მიმართულება, რომელიც ხარესაც იძულება, რა ვთქვათ, რასაც ნორმალს ეძახიან, ხო? და რატო მაინც და მაინც სამკუთხედი, რატო არის თქვა პრიმიტივი სამკუთხედი და რატო იყენებენ მას? იმიტომ რომ სამკუთხედი არის მინიმალური ანუ წვეროების რაოდენობა, ანუ სამი წვერო არის მინიმუმ საჭირო იმისათვის, რომ ზოგადად სიფტი აღიწეროს, ხო? ანუ ორი ვერტექსით აღწერთ მონაკვეთს, სამი ვერტექსით აღწერთ სიფტს, მარტივი არის რა თქმა უნდა. შემდეგ უკვე 4-5 ოთხკუთხედი რა რითი განსხვავდება თქვათ სამკუთხედისგან და რატო არ აღწერთ ოთხკუთხედები თქვათ მეშს შემდეგ ვილაპარაკებ ანუ ზოგადად გეომეტრიას რა ეტაპზე აღწერთ ოთხკუთხედებს და რა ეტაპზე აღწერთ სამკუთხედებს ანუ ოთხკუთხედი როცა ლაპარაკი არის საბოლოო ჯამში რა ვიზუალიზაციაზე ისე ტექნოლოგიებში აი როგორც არის OpenGL DirectX-ი გაგიგონებთ ყველას ეს ტექნოლოგიები მორგებული არის სამკუთხედების ვიზუალიზაციაზე საერთოდ. და საბოლოო ჯამში რამდენ კუთხედიც არ უნდა იყოს, დაიყვანება სამკუთხედებზე, ყველანაირი ეს მრავალკუთხედი და შემდეგ ამის ვიზუალიზაცია ხდება. რაც იწვევს იმას, რომ ოთხკუთხედი რეალურად სასახად არ განსაზღვრავს სიტყვას, ანუ შეიძლება ოთხკუთხედი დაიყოს თქვათ ესე ორ სამკუთხედად, ხო? ამ შემთხვევაში ორი სხვადასხვა სიფრთისგან შედგება, ესე ვთქვათ, ოთხკუთხედი. და შეიძლება გაიყოს ალტერნატიულად ეს სხვაგვარად კონკრეტად ესე, რომელიც არის კიდე ორი სხვა სიფრთე. ანუ ეს ორი სხვა სიფრთე და ეს ორი სხვა სიფრთე ერთმანეთს არ ემთხვევა ესე ვთქვათ. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ვქმნით მოდელს, რომელშიც რაღაც ეჭვის საბაბი ჩნდება, რა. ანუ ჩვენ არ ვიცით რეალურად როცა ოთხკუთხედს გვაძლევთ ეს როგორ უნდა გავყოთ. იგივე არის ის OpenGL, არის ის DirectX-მა, ხო? ანუ ჩვენ თუ ოთხკუთხედს მივცემთ, არ ვიცით ჩვენ ის მეორე ამას როგორ გავყოფს, ესე გავყოფს თუ ისე გავყოფს და საბოლოო ჯამში როგორ გამოჩნდება სიტუაცია, ხო? ანუ ცალსახად ოთხკუთხედი რაღაც სიტყვას არ გასაზრდოს, ვიზუალიზაციის ეტაპებზე, როგორც OpenGL-ია, ხო, პირდაპირ ოთხკუთხედების გადაცემა არ არის რეკომენდირებული, თუ ჩვენ ზუსტად გვჭირდება, რომ ვიცოდეთ რანაირად მოხდება საბოლოო ამის ვიზუალიზაცია. შემდეგ უკვე სამკუთხედების ბადე, იგივე მეში, რასაც ეძახიან. ანუ მეში არის უფრო რთული ეტაპი, ანუ არ გვაქვს ერთი სამკუთხედი, ან ერთი ოთხკუთხედი, ერთ წერტილზე შეიძლება რამოდენიმე იყოს ვიგმუნი, გაჩერებო როგორც საჩუქები არის მაგალითად. და შეიძლება ძალიან უსასრულოდ დიდი რაოდენობით იყოს ვიგმუნი. საერთოდ რეკომენდირებული არის, რომ ოდესაც სიფტეზე ვიმყოფებით, ერთ წერტილზე ვთქვათ 6-ზე მეტი არ იყოს, და თუ წერტილის ზედაპირი და წერტილის გარშემო შუაში და წერტილიც არის ფიქსირებული. ის წერტილი თუ იმყოფება ესე თქვა სიფტეზე, სწორად გიდას, მაშინ არ არის საჭირო რომ იქ ბევრმა ეჯებმა მოიყარონ თავი რა ესე. თუმცა რაღაც მომენტები არის გამონაკლისი, სადაც ამის საჭიროება იქნება. საბოლოო ჯამში ასეთი ტიპის აღწერის, ანუ როდესაც გვაქვს რაღაც ჩამონათვალე წერტილების და შემდეგ გვაქვს მოცემული რაღაც სამკუთხედები. რომ სამკუთხედები რეალურად და სამკუთხედი თავის მხრივ არის ეგეც ჩამონათვალი, რომ რაღაც კონკრეტული წერტილი ერთი მივაერთოთ მეორე წერტილს და მივაერთოთ მესამე წერტილს, ხო? შემდეგ ანუ წერტილების ჩამონათვალი გვაქვს და გვაქვს სამკუთხედების ჩამონათვალი, რაც საბოლოო ჯამში აღწერს გეომეტრიას და გეომეტრია
უკვე აღიწერება ცალსახად, არანაირი ეჭვის საბაბი აქ არ არის, ანუ რანაირი იქნება ეს გეომეტრი, ან რანაირად გაუკეთებს ამას ვიზუალიზაციას, რაღაც ვიზუალიზატორი, ვით ოფენჯიელი, ვით დაიერტიქსი. ანუ ჩვენ ვიცით, რომ სად მდებარეობს წერტილები, როგორ გადის სიბრტყე, ანუ ყველაფერი ცნობილია, არაფერი კითხვის ნიშნები არ არის ესე რა. ასეთი ტიპის ვიზუალიზაცია მეში საშუალებით შეიძლება აღიწეროს ანუ ბევრი კომპლექსული სხვადასხვა ტიპის გეომეტრიები და ესეთი მაგალითად როგორიც არის ნაჭერების სურათი, ხო? ამ სურათზე ახლა მაგალითად ოთხკუთხედებიც არის ნაჭერები და სამკუთხედებიც, ხო? თუმცა ოთხკუთხედები გამოყენებულია ძირითადად ისეთ ადგილებზე, სადაც სიბრტყეზე არის და იქ უკვე არ აქვს დიდი მნიშვნელობა, როგორ გავკეთებთ ამ სამკუთხედს. ამ ოთხკუთხედს რომელ ორ სამკუთხედს ავირჩიეთ. ანუ ტყელი ადგილია და ანუ ეს აქ ესე გაკეთება თუ ესე გაკეთება, ძალიან დიდი მნიშვნელობა. ანუ სამკუთხედების შემთხვევაში სამკუთხედები ცალსახად ისეთ ადგილებშია გამოყენებული, სადაც ზედაპირს რაღაც ფორმა აქვს და იქ უნდა ვიცოდეთ რა ესე თქვა. წინასწარ დაძმუნებული ვიყოთ რა ერთად გაკეთებს ამ სამკუთხედს თქვა ვიზუალიზატორი და რა ერთად მოხდება საბოლოო ვიზუალიზაცია. ცხოვრებაში, ესე ვთქვათ, ყოველდღიურ ცხოვრებაში, რასაც უყურებთ ჩვენ გეომეტრიებს, ანუ ხშირად სიტყვაზე ბუნებაში გვხვდება ძალიან კომპლექსური ტიპის გეომეტრიები, ვთქვათ, ხეები, ბალახები, ქვები, ხო? ანუ ასეთი ტიპის გეომეტრიები ანუ შესაძლებელია, ესე ვთქვათ, ანუ ზედაპირებზე გვაქვს და ლაპარაკი აღიწეროს მეში საშუალებს, აი მაგალითად, ოპერალის სურათი. რაღაც მანქანა და რაღაც ისა მიცახო დიდი მიწის ბელტები და ყველაფერი დეტალურად აღწერილი არის მეში საშუალებით და შემდეგ ვიზუალიზატორი ახდენს ამის ვიზუალიზაციას. ანუ მე მაინტერესებს ვთქვათ ვინ მუშაობს ვთქვათ დღეს აი რენდერერთან რამდენს მუშავია თუ ხელს აიწევთ. ანუ რენდერებთან ზოგადად ვიზუალიზაცია არის ხალხი, რომ თქვა რენდერებთან არ უშავი მარტო. ვირეჟიმი არ არის მაგალითად. ვირეჟი 1 2 ისე მქონე შეთანხმება. ან სხვა რამეში რა ვიცი, მე დავრე. მოდელირებასთან მეშთან რომელსაც აქვს თავისი გამოყენების სფერო და რაღაც კონკრეტულ მომენტებში ეს კონკრეტული მეთოდი უკეთეს შედეგს იძლევა. მაგალითად, აი ნახოთ გეომეტრია, ხო? ეს არის მანქანის მოდელი აუდი, რომელიც მოცემულია ოთხკუთხედებით. ანუ ასეთი ტიპის ზედაპირი განსხვავდება იმ ზედაპირებისგან, რაცაც ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში ვხედავთ ბუნებაში. ანუ ეს არის რაღაც იდეალურად გლუვი, სწორი ზედაპირები, ანუ ადამიანის მოდელირებული არის რა ესე თქვა. ანუ ბუნებას არ შეუქმნია ეს ზედაპირი. ასეთი ტიპის ზედაპირები ისთვის არსებობს ცალკე მოდელირების ტიპი, ანუ ეს ჩვენი სემინარების კურსი ცდება, თუმცა ორი ინსტიტუტის ტიპი. ანუ აი იგივე მოდელი მაგალითად მოდელირებული არის სხვა მეთოდით. ანუ აქ ხედავთ, რომ პოლიგონები არ დიდი არის, ოთხკუთხედები არ არის, ეს თქვა და იმაში რო არ შეგეშალოთ. ანუ ამას ზოგადად ეძახიან ფეის, ანუ რაღაც სიკტე არის, ოღონდა რა ზედაპირი არის, რომელსაც უკან უდგას ფორმულა რეალურად. მაგალითს მოვიყვა სიტყვაზე, ავიღოთ სფერო. სფერო ყველა ვიცით რა არის, ანუ ბირთვის გარე ზედაპირი არის, ხო? ანუ ერთი წერტილიდან თანაბრად დაშორებული წერტილების ერთობლიობა არის. ცენტრიდან თანაბრად დაშორებული წერტილების ერთობლიობა. თვითონ ეს სფერო შეიძლება ჩაიწეროს ანალიტიკურად. ანალიტიკური ჩანაწერი სწორედ ამაში მდგომარეობს, რომ გვაქვს მოცემული წერტილი, კოორდინატი ცენტრის და გვაქვს მოცემული რადიუსი, რომელიც ცალსახად გვეუბნება სად მდებარეობს ეს სფერო და რამხელა რადიუსია, რა. ანუ არანაირ კითხვებს უკვე აღარ ბადებს. ვიზუალიზატორი ამის ვიზუალიზაციას როგორ მოახდენს ეს ცალკე თემა, მაგრამ ჩვენ უკვე ცალსახად აღწევს ამ სფეროს. ასეთ შემთხვევაში, თქვა მეორე მეთოდი, მეშის მეთოდი მოიქცეოდა სხვანაირად. მეში მა ეს სფერო რო გადმოსცეს, უნდა მოახდინოს დაყოფა სამკუთხედებად. სამკუთხედებად დაყოფის შემთხვევაში ჩვენ აუცილებლად ვკარგავთ ხარისხს.
ანუ ეს სფერო, უკვე სფერო აღარ იქნება, როგორც არ უნდა ვეცადოთ, ანუ დათხდება, სამკუთხედება, იქ რაღაც ცდომილება აუცილებლად გაჩნდება, ზოგად გილას დავკარგ, ანუ იქ მაგალითად მოცულობა რო გამოთვალოთ, ხო? აუცილებლად ნაკლები იქნება, თქვა, თუ წერტილები ზედაპირზე მდებარეობს აღმეშის. და რაც მეტი სამკუთხედებს ავიღებ, მით უფრო მიუახლოვდებით საბოლოოდ ამ სფეროს ზედაპირს და თვალისთვის შეუმჩნეველი გახდება, თუმცა ვერასდროს ვერ მივალთ იმ ხარისხამდე, რა ხარისხსაც აღწევს ანალიტიკური აღწერა. ანუ ანალიტიკური აღწერა, როგორც კი, მხოლოდ იძახის ამ სფეროს შესახებ ყველა საჭირო ინფორმაციას და სხვა არაფერს. და დანარჩენი უკვე ვიზუალიზატორზეა დამოკიდებული, როგორ მოახდენს ვიზუალიზაციას. შეიძლება ამ შემთხვევაში ამ ვიზუალიზაციისთვის თუ OpenGL-სა და Direct-X იყენებენ, ისე ხდება ამის სამკუთხედებად გადაყვანა და ხდება ვიზუალიზაცია. ან იგივე ray tracer-ის შემთხვევაში სხივების მიდევნების მეთოდით არ არის აუცილებელი, რომ ამის ეს სამკუთხედებად გადავიდე, შეიძლება ანალიტიკურად მოხდეს ამის გამოთვლა. ანუ საბოლოო ჯამში არ დავკარგოთ რა ხარისხი, რა ხარისხითაც ჩვენ მონაცემი მოვაწოდეს თქვა რენდერერში, იმ ხარისხითვე დაუბრუნოთ გამოსახულება. ან ჩვენ არ გავაფუჭოთ ესე თქვა მოცემული მონაცემი რა. ასეთი ტიპის ზედაპირებს სწორედ ეს უპირატესობები გააჩნიათ, რომ იგივე ვერსიერება რაც ვთქვი, ანუ სფეროს შემთხვევაში მაგალითად თუ მეში საკით წარმოადგენს სფეროს მილიონი სამკუთხედი რო გავაკეთოთ, ну, ვიტყვით რომ კარგი შედეგი არ გავს სფეროს. ვთქვათ, რო გავაკეთოთ ხუთი სამკუთხედი, ვიტყვით რომ ძალიან ცუდი შედეგია რა, რაღაც კუბსაც არ გავს, რაღაცა სხვა. ანუ იმის თვალი და მილიონი სამკუთხედი უკვე რაღაც მეგაბაიტებზე არის რა, როგორი ინფორმაციული თვალსაზრისით. რაც უფრო მეტი არის, ანუ სამკუთხედების და იწევს მეცნიერების და კვადრატულად. და ამ შემთხვევაში უბრალოდ უსასრულოდ მაღალი ხარისხის ინფორმაცია გვაქვს, რომელიც ზუსტად აღწერს ამ სფეროს ანალიტიკურად იძახის უბრალოდ რომ მდებარეობს ამ წერტილში რადიუსია ნამხი. და არაფერი არ მარც გაიზდება ეს მონაცემი, ესე თქვა და ვერ შევამციან. ანუ ეს თემა, ამ თემაზე აღარ ვისაუბრებ, ეს ზოგადად ამ კურსის თემაში არ შედის. და განვიხილავ ძალიან მნიშვნელოვან თემას. ანუ ეს იყო, ესე თქვა, ძალიან მარტივი შესავალი, რაც ეხება კონკრეტულად გეომეტრიას და რა არის გეომეტრია და როგორ მოიცემა რა, ესე თქვა, წერტილებით, სამკუთხედებით და სამკუთხედების ბადით. ეს არის ესე თქვა ყველაზე ფართოდ გავრცელებული მეთოდი. შემდეგი ეტაპი, რაც რენდერერს ჭირდება მონაცემის სახით, რომ მივაწოდოთ, ეს არის მატერია. ანუ როგორ გამოიყურება რეალურად ეს ეტაპი და რა მახასიათებლები გააჩნია. როგორ იქცევა სხივი ამ ზედაპირზე დაცემისას? ანუ დავაკვირდეთ, ვთქვათ, იგივე ჩვენს გარშემო არსებულ, ვთქვათ, ობიექტებს, ვთქვათ, თუ შევხედავთ მაგიდის ზედაპირს, ხო, თუ შევხედავთ მაგიდის ზედაპირს, ნახავთ, რომ არც მაინც და მაინც სარკისებურია და არც მაინც და მაინც ეს დიფუზიური, ხო? იგივე კედელი დაცემულ სხივს ყველა მხარეს აღნიშნავს ერთნაირად. ვთქვათ, შუშას თუ შევხედავთ, სარკისებურია, ხო? ანუ როგორც დაცემა სხივი, ისევე აირეკა. სხვადასხვა ტიპის სისტემი არსებობს მატერიალები, თუმცა რეალურად ეს ბუნებას არ დაუწესებია, არანაირი წესები არ უთქია, რომ არსებობს რაღაც ხუთი მატერიალი და ან ეს არის, ან ეს არის, ან ეს არის, ხო? ანუ ამ წესებს ვადგენ ჩვენ იმისთვის, რომ საბოლოო ჯამში რაღაც გავამართლოთ გარემო და მოვახდინოთ დაყოფა და თქვათ, რომ რაღაცა ნაწილი ზედაპირების განეკუთვნებიან რაღაც ჯგუფს, მეორე ნაწილი მეორე ჯგუფს და ასე შემდეგ, ხო? ამ სურათზე მოცემულია მარტივი გარემო, რომელშიც მხოლოდ სფეროები არის. ეს კედლების თვითონ სფეროს ნაწილებია, ძალიან დიდი სფეროები არის სხვადასხვა მხარეს, ესე თქვა, და არ შეიძლება უბრალოდ ამ სურათში. განათების წყაროს ზემოთ მდებარეობს ნაწილი გასული არის, ესე თქვა, ამ ჭერის ზემოთ და თავია შემოყვანილი. და ანუ ეს განათება ანათებს თელ გარემოს. ჭერი არის პრიალა,
ერთი სფერო მარცხნივ პრიალა არის, მარჯვნივ შუშისებულია, ანუ ნაწილზე გავს ნაწილს ატარებს და შუაში დიფუზიულია. ანუ დაცემულს ყველგან თანდავს ეს ვთქვათ ერთნაირად. ანუ თქვა ცალცალკე რო გამიხილოთ, სპეკულარული არეკვლა, ეგეთი ტერმინი არსებობს, სპეკულარ რეფლექსია. სპეკულარული არეკვლა ასახავს სწორედ ამ სარკისებულ ზედაპირს, რომ არსებობს ესე ვთქვათ მატერიალები, რომელზეც დაცემული სხივი ზუსტად ისევე აირეკლება, როგორც დაეცემა. ანუ არაფერი არ იკარგება, არაფერი არ იბნევა. იდეალური არეკვლა ქვია რა, სწორედ ამის გამო, რომ დაცემული სხივი იგივე კუთხით აირეკლება, კუთხითაც დაეცემა. ანუ სურათზე ნაჩვენები დაახლოებით სხივის ქცევა, როგორც მოხდება ესე ვთქვათ სხივის დაცემა და არეკვლა და მარჯვენა სურათზე შედეგი. ანუ სარკული არეკვლის შედეგად რაიმე გამოსახულება მიიღება. ანუ როგორი არის საკუნის ზედაპირის ფონე, ესე ვთქვათ, ობიექტი. ეს ობიექტი არის რეალურად სტენფორდის მოდელი, ვიც არის თქვი ამის შესახებ. ანუ სტენფორდი დიდი ხანია, დიდი სკოლა გააჩნია ესე ვთქვათ სტენფორდს კომპიუტერულ გრაფიკაზე და დიდი ხნის მანძილზე ძალიან სერიოზულ ხალხს უსწავლია და ერთ-ერთი ყველაზე სახელიანი სკოლა არის ეს ვთქვათ და სტენფორდის ამ მიმართულებით. და მათ აქვთ დიდი ღია რეპოზიტორი, სადაც დევს სხვადასხვა ესე ვთქვათ მეშები, რომ გადმოწერონ სტუდენტებმა და გამოიყენონ სხვადასხვა სასწავლო მიზნებისთვის. და ერთ-ერთი მაგალითი არის სტენფორდის კურდღელიც და გამოიყენება ძალიან ბევრ სატესტო პროგრამებში და ხშირად თუ ამ სფეროსთან შეხება გაქვთ, აუცილებლად შეხვდება და სამომავლოდ და რომ სიმშობი შეიძლება რომ არის. შემდეგი ეტაპი ეგ სურათზე დავაკვირდებით, მარცხენაზე ნახავთ, რომ დაცემული სხივი იშლება, ხო? სხვადასხვა მიმართულებით. ასეთ შემთხვევაში ამ ასეთ ტიპის ზედაპირს, ანუ ეძახიან გლოსი ვერსიას, უბრალოდ არის ქართული ტერმინოლოგია რეალურად არ არსებობს და ეხლა ვცდილობ, რომ რაღაცაზე დავამკვიდროთ. ამ შემთხვევაში მიიღება ყველანაირი შენიშვნები თუ თქვენ რაღაცაში არ დაახლოებით და რეალურად საბოლოოდ იგეგმება, რომ რაღაც ტიპის ისინი გაკეთდეს ამ ცვლები ამ მიმართულებით, რომ არ ვიყოთ და დამოკიდებული მაინც და მაინც სხვა ტერმინებზე და რაღაცნაირად შესატყვისები მოიძებნოს. გლოსი რეფლექსიონ, ანუ ნული არეკვლას, დავარქვათ ამას, არის ეგეთი ტიპის არეკვლა, როცა დაცემული სხივი რეალურად სარკისებულად აირეკლება, თუმცა რაღაც დონეზე გაიშლება. ან გაშლის მახასიათებელი ცალკე არსებობს კიდე რაღაც კოეფიციენტი, რომელიც იძახის თუ რამ ხელაზე შეიძლება გაიშალოს ეს სხივი. ანუ შეიძლება ოდნავ გაიშალოს, შეიძლება ძალიან გაიშალოს და აი როგორც ვთქვათ, კედელია, ხო, დიფუზიურს მიუახლოვდეს. მაგალითი რომ მოვიყვანოთ, აი მაგიდის ზედაპირი სიტყვაზე არის გლოსი ზედაპირი რა. ანუ შეგვილია შევიყვანოთ ამ კლასში, ესე ვთქვა. ანუ პრიალა არის აშკარად, მაგრამ სარკისებული არ არის. რაღაც დონეზე შლის ესე ვთქვა და სხივებს. იგივე ის რაც არის ვთქვა, ესეც გლოსი ზედაპირი არის, იმიტომ რომ არც სარკისებულია და ბოლომდე და ასე შემდეგ. თუმცა საბოლოო ჯამში არის შემთხვევები, სადაც ანუ ვერ იყვი ახს, რომ აი ზუსტად ეს არის და მორჩა რა. ყოველთვის არის რაღაც ნაზავი სხვადასხვა ესე ვთქვა ტიპების, ამას შემდეგ აი დიფუზიური არეკვლა. დიფუზიური არეკვლის შემთხვევა აქ მიმდევრობით არის დაგებული სპეკულარული, შემდეგ რო გაიშლება სხივი რაღაც დონეზე ესე ვთქვა გლუვი არეკვლა და შემდეგ არის დიფუზიური არეკვლა, როცა ინდონეზე იშლება სხივი, რომ საბოლოო ჯამში არ აქვს მნიშვნელობა საიდან დაეცა ეს სხივი რა. ანუ ეხლა აქედანაც რო დაცემული იყო ზემოდან უბედიდან, ხო, ეს სხივი მაინც ერთნაირად იშლება ყველა მხარეს ესე ვთქვა და თვითონ არ აქვს მნიშვნელობა საიდან მოხდა სხივის შემოსვლა. ასეთი ზედაპირები თქვა ბუნებაში ბევრია, იგივე ქვა, მაგრამ თუ ქვა დასველდა, თქვათ, უკვე სპეკულარული კოეფიციენტი ემატება სიტყვაზე და რაღაც დონეზე პრიალა ხდება, ხო? შემდეგი, ესე ვთქვათ, საკმაოდ ახალი ტიპი არის რამკვირო, არ იყო დიდი ხნის განმავლობაში ასეთი
აღწერის საშუალება და არ კეთდებოდა და შემდეგ ძალიან დიდი მოთხოვნა გაჩნდა, რადგან ინდუსტრია ეთხოვდა ადამიანის მოდელის რენდერს მაღალი ხარისხით. და ადამიანის კანს გააჩნია ეგეთი თვისება, რომ ზედაპირი კანზე დაცემის დროს აღწევს კანქვეშ და იბნევა ესე და ტოვებს სხვა კანის ზედაპირს ყველა სხვა ზედაპირში, არა იმაში, რომელშიც დაეცა. ასეთი შემთხვევა ხშირად ხდება თვალშისაცემია, მაგალითად თუ კასიკას უკან განათებით, თქვა თან ხურზე შეიძლება წითელი ფერი გამოჩნდეს, იმიტომ რომ უკრიდან გამოიტანს ესე თქვა შუქს, ხო? ან სურათზე ნაჩვენები არ იცი რამდენად კარგად ჩანს. განსხვავება ვიდეოგლოს დიფუზიურსა და სამსუფეის კედელი შორის. იმიტომ რომ ამ შემთხვევაში რა გასვლა ხდებაში ისინი კონტურები უფრო იკარგება ზედაპირზე და ისეთი კვეთი აღარ არის. შემდეგი ეტაპი უკვე არის კომბინირებული. რეალურად გარემოში, ანუ კიდე ეს არის პირობითი რა, რასაც ჩვენ ახლა ვაყალიბებთ, რომ თურმე რაღაც ნაწილი ზედაპირების რაღაც ჯგუფში შედის, რაღაც ნაწილი სხვა ჯგუფში, რეალურად არანაირი ჯგუფები არ არსებობს, ამ ჯგუფებს ვადგენთ ჩვენ. ჩვენი მიზანით, რომ შეგვიძლია დავარქვათ ამ ჯგუფს სპეკულარული, ამ ჯგუფს ლოსი და ასე შემდეგ, ხო? და ამის შესახებ ვთქვათ ჩვენ და ყველა მიცოდეს თქო. იცოდეს ასევე რენდერერმა და ჩვენ მონაცემები მივაწოდოთ უკვე ამ ჯგუფებიდან გამომდინარე. უთხრათ, რომ ეს ზედაპირი ესეთი ტიპისაა, მეორე ზედაპირი მეორე ტიპისაა. თუმცა შეიძლება ხშირად არის ისე შემთხვევა, როდესაც ვერ აღწერებ ზედაპირს მაინცდამაინც ერთი კონკრეტული ჯგუფით და ამათი კომბინაციები გაკეთების საშუალება გაქვს. ანუ შეიძლება კონდეს ასევე სპეკულარული არეკლაც, რა ვიცი, ამერად ჩანს, ისე ვთქვათ, სპეკულარული ნაწილი, ანუ არსებობს, რაღაც ნაწილი აქეთ უფრო მეტად აირეკლება. შემდეგ გაშლაც ხდება, ანუ ამ ადგილას უფრო მეტი არის, ზოგადად ცხიოში ვიდრე აქეთ, ანუ სპეკულარულთან ახლოს, ანუ გლოსიც არის ესე ვთქვათ, და თან ზედაპირშია დაბლევა ხდება. სველი კრანი ხო? ხო, ანუ მაგალითად აი სიტუაციაზე ესეთი ამ კონკრეტული შემთხვევაში გამოსახულება ესეთი იქნება. სიტყვაზე ვუაღოთ რაღაც ჩიქაში ძე ეს სიტყვაზე, ხო? ანუ ძე თავისთვი გაბნევა, ხო? ანუ შიგნით მოეცემა, შიგნით აღწევს სიტყვაში, ხო? თუმცა ზემოდან ორი ზედაპირია თუ დგას, ხო? სითხე და არ მოძრაობს და ანუ სპეკულარული არეკლაც აქვს აუცილებლად. ანუ კომბინირებული ვარიანტები აუცილებლად გამოიყენება ძალიან მნიშვნელოვანია და არა შეიძლება შემთხვევაში ერთი მასალით აღწერა არ არის ხოლმე საკმარისი და კომბინაციები აუცილებელი არის, რომ რენდერებში მიიღოთ სასურველი შედეგი. ეხლა რა შეიძლება ზოგად აღწერას, ანუ ეს ყველაფერი თანაცალკე განვიხილეთ, თქვით რანაირი ტიპები არსებობენ, რომელი შეიძლება რომელ ჯგუფში შევიყვანოთ და ასე შემდეგ. თუმცა ეს ყველაფერი შემდეგ დაჭრილია ესე ვთქვათ, ფიზიკოსები, მათემატიკოსები, ჭვიანი ხალხი და რაღაც დონეზე ერთ სისტემაში გააერთიანეს და თქვენ ესეთი რაღაც, რომ ეს რეალურად არის რაღაც ფუნქცია, რომელსაც აქვს ეგეთი საშუალება, ჩვენ ვაძლევთ სკივს, შემომავალს, ანუ დაცემულს და ის მეუბნება საითა აირეკლა ეს, ხო? ანუ ეს კონკრეტული ფუნქცია ასახავს ამ კონკრეტულ მატერიალს. ანუ შემიძლია ვთქვა, რომ ამ ზედაპირს რაღაც თავისი ფუნქცია აქვს, რომ მე მივცემ დაცემულ სკივს და ის მეტყვის ეს სკივი საით უნდა წავიდეს ამ შემთხვევაში, ხო? ამას უწოდეს BSDF, ანუ Bidirectional Scattering Distribution Function. ნუ ეს არ ვიცი რამდენად ის არის დამახსოვრებადი, ალბათ არავინ არ დაიმახსოვრებს რაღაც, მაგრამ ზოგადად თვითონ ესეთი აბრევიატურის სახით ხშირად ხდება ლიტერატურაშიც და პროგრამებშიც, ასე რომ ინფორმაციის დონეზე კარგია თუ ყური მაინც ექნება რა მოგვიქავს. ანუ BRDF არის ამისი ერთი ნაწილი, ანუ ის ნაწილი, რომელიც ირეკლავს სხივებს, ანუ reflection distribution function და transmission distribution function. ანუ ორ ნაწილად არის გაყოფილი ესე. აქ არ არის ახლა ნაჩვენების subsurface scattering. როგორც წესი subsurface scattering-ი ხშირად ცალკეს განიხილავენ ხოლმე იმის გამო, რომ რეალურად დაცემული სხივი სხვა ადგილას არის. ანუ ეს არის
რომ განვიხილოთ. ყველა აი თქო აი სამი ზედაპირი რომ ნახოთ, ხო? სამივე შემთხვევაში დაცემული სივი იმ ადგილიდან ირეკლება რა ადგილზეც ეცემა. განსხვავებით ამ მოდელისა, ხო? შედის იმი და სხვა ადგილზე თორებს. ამის გამო ხშირად რაღაც დონეზე სხვა იმაში მოიაზრებენ, რაღაც დონეზე აერთიანებენ, არ არსებობს მაინც და მაინც რაღაც განუზომელი ამას და ზოგადი ბერდეფი არის არეკვის აღსახველი ფუნქცია, რომელიც ახასიათებს მატერიალს და ბერდეფი არის გატარების ეს უფრო რომელიც ახასიათებს თუ როგორ ატარებს სიმს. ეხლა ჩვენ წინა სლაიდებზე ეს გატარების ფუნქციები არ გამიხილია, ზოგადად მსგავსი სისტემა იქაც სიტყვაზე გვაქვს რაღაც მოდელი, რომელიც მაინც და მაინც არიგებს ატარებს, ხო, შიგნით სხივებს. ესეთ ერთ-ერთი შეიძლება სპეკულარულად ატარებდეს იგივე შუშა, ხო? გამჭვირვალე არის, ანუ როგორც ეცემა, გადატყდება რაღაც დონეზე და არ გაიშლება. და რეალურად გაიშლება, მაგრამ ეს ცალკე თემა სპეკულარულად დაშლა ხდება. ამას მე გავიხილავ მეორე მესამე სემინარის დონეზე, როცა რენდერზე მიგვიდება საკითხი, იქვით ზოგადად სპეკულარულად დაშლა რას. ხო, ანუ ეს რაც შეეხება მოდელს. აი მაგალითად სურათი, ეს სურათი აღებულია Solid English საიტიდან, ანუ Arnold რენდერერი გაგიგია ალბათ, არის ეგეთი CPU რენდერერი, მარტო CPU-ზე რენდერებს და აქ ნაჩვენებია განსხვავება რენდერის რომელიც არის მხოლოდ არეკვლით, ანუ კანქვეშა გაბნების გარეშე, ზედაპირქვეშა გაბნების გარეშე მარჯვენა მხარეს და ზედაპირქვეშა გაბნებით მარცხენა მხარეს. ანუ განსხვავება არის თვალშისაცემი, ძალიან მნიშვნელოვანი არის და მას შემდეგ რაც ესეთი ტიპის რენდერი შემოვიდა რეალურად ესე ვთქვათ ბაზარზე, ძალიან გაიზარდა პერსონაჟების რენდერის ხარისხი და ესე ვთქვათ კინოინდუსტრიისთვის ეს ძალიან პლუსი იყო, ესე ვთქვათ რა ინტერესი შესაბამისად გაიზარდა. ეხლა უფრო ცოტა კიდე გავართულებ ერთ-ერთ აპლიკაციას და მე მოვჭები. ესე ვთქვა, არსებობს ორი ტიპი მატერიალის კიდევ გავყოთ. ანუ ვამბობ, რომ რატო იქცევა ზედაპირი ესე, რომ ესა სხივი ესე ზედაპირზე დაცემისას, რომ დაცემის დროს არეკლა ხდება, თქვა სხივი, არეკლის სხივიდან რაღაც გაბნევა ხდება ერთნაირად ყველა მხარეს. იმიტომ რომ რეალურად ზედაპირზე აი მიკრო ზედაპირში დავაგვირდეთ სიტუაცია, ხო, აი გამადიდებელი შუშით, რაღაც ქაოსური ზედაპირი რეალურად რა არ არის თქვა ის მოწესრიგებული და ასე შემდეგ. თუმცა არსებობს რაღაც დონეზე მოწესრიგებული მიკრო ზედაპირები, რომელიც საბოლოო ჯამში იწევს იმას, რომ და არეკლილი სხივი ყველა მხარეს ერთნაირად არ იბნება. ანუ რაღაც ახალ ტიპს წარმოქმნის, ესე ვთქვათ, მატერიალისას, რომელსაც ის ტიპები ვერ აღწერენ, რომელიც აქამდე განვიხილეთ ჩვენ. ანუ აქამდე განვიხილული ჯგუფი, რაც ჩვენ ვთქვით, ესე ვთქვათ, შედის იზოტროპულ ჯგუფში. ეს თვითონ ტერმინები არის ბერძნული ტერმინებიდან. იზოს არის თვარწვდები მიმართულება და იზოს არის ტოლობა და ტროპოს არის მიმართულება. ანუ ამბობს იმას, რომ ყველა მიმართულებიდან არეკლილი სხივი, ანუ ტოლი არის, ვიღრო ერთნაირად აბნევს ყველა მხარეს რა. ანიზოტროპული ზედაპირები ხშირად ხდება, ანუ იმდენად ხშირად არა როგორც თქვა იზოტროპულები, მაგრამ მაგალითს მოვიყვან. აი მაგალითად ტაფა რკინის მატერიალი, რომელიც არის დამუშავებული წინასწარ. დამუშავებული რას ვქვით? ნუ რაღაცა მანქანა, თქვა, რომელიც ზედაპირს სამუშავებდა, ასწორებდა ესე თქვა, სავარაუდოდ ტრიალებდა ესე და ზედ ესე თქვა გააპრიალა ზედაპირი. ხო, გააპრიალა რას ვქვით? ზედ რო გააგვიდეთ მიკროზედაპირს, იქნება ძალიან წვრილი ნაკაწრები რა რეალურად. ანუ ვერ ვიტყვით, რომ უკვე ქაოსურად არის ეს მიკროზედაპირი. ქაოსურად არ არის, რაღაც მიმართულება გააჩნია შეარად, ანუ რაღაც ესეთი, ხო? ანუ რაც იწვევს იმას, რომ უკვე თანაბრად აღარ მოხდება არეკვლა, ანუ რაღაც ეს მიმართულება თავის წინ შეიტანს და უკვე მნიშვნელობა აქვს, ესე ვთქვათ, რომელი მხრიდან ეცემა ზედაპირი.
ისა სქემის დეტაბირს. თქვათ ერთი მკრიდან დაცემული სქემი შეიძლება სხვანაირად აირეკლოს იგივე წერტილში და სხვა მკრიდან დაცემული სქემი სხვანაირად აირეკლოს. ანუ ბევრად უფრო კომპლექსური ის არის ესე ვთქვათ თემა. რეალურად ეს რო განვიხილოთ, აი რატო იქცევა ესე, რატო გაჩნდა ეგეთი სპეკულარული ზოლი, ხო? ამ განათება სავარაუდოდ ციტატენია ზემოთ და ამის სპეკულარულ ანალიზს ვხედავთ, ხო? ეს რა ყოფილიყო, თქვათ, ისა იზოტროპული, ანიზოტროპული, ხო? რაღაც ესეთი როგორი ფორმაც განათებას ეკნებოდა, თქვათ, წერტილოვანი, აქ ესეთი გაშლილი სიმეტრიული იზოტროპული ანალიზი, ხო? როგორი თქვათ, ეკნებოდა ანუ იზოტროპული შემთხვევაში. რეალურად ნაკაცრი არის, აი რო განვიხილოთ რაღაც ცილინდრის სიტყვაზე, ხო? და ესეთი ცილინდრული ჭრილები, ესე წრიში დაალაგებული ბევრი, ხო? ანუ ბევრი ნაკაცრები საბოლოო ჯამში გამოიწოს იმას, ხო? ესეც ძერ სპეკულარულ ანალიზს მოხსენს იმის მეთოდით, საიდან მოყვება. თავარი იდეა რო არ დაგავდივართ მოკლედ, არის ის, რომ იზოტროპული არის მიმართულებაზე დამოუკიდებელი ზედაპირი და ანიზოტროპული არის მიმართულებაზე დამოკიდებული. ანუ ანიზოტროპული აღვნიშნავს, რომ აქვს მნიშვნელობა, საიდან დაეცა კონკრეტულად ამ წერტილს სქემა. და იზოტროპულისთვის ამას მნიშვნელობა არ აქვს. ანიზოტროპული იძახისო იქიმდენად ქაოსური მიკროზედაპირია, რომ არ აქვს მნიშვნელობა, საიდან დაეცა არეკლა, მაინც ყველა მხრიდან ერთმანეთს მოხვდება. იგივე ანიზოტროპული ზედაპირი არის მაგალითად თმის მასალი, თუ ამას აღწევთ ჩვენ პოლიგონებად და არა სალსალკე თმის ნერებად, ესე ვთქვათ, ხო? აი თქვათ ფილმებში, როდესაც ოფლაინ რენდერი ხდება, ოფლაინ რენდერი ქვია, ანუ როდესაც თქვათ ერთი კადრისთვის დიდი დრო არის საჭირო და რენდერებისთვის და შეიძლება საათები და ესე წარენდერებს წამის, თქვათ 21-ში, ესე ვთქვათ, ან მე-60-ში, ხო? და ამ შემთხვევაში არ არის იმის საშუალება, რომ ძალიან ბევრ რაღაცაზე გაამახვილო ყურადღება და რაც ეს წრება ამ დროში, ესე ვთქვათ, იმის გაყოფილები რა გინდა თუ არა. ასეთ შემთხვევაში ღერებით დარენდერება თვისა შეუძლებელი, თვის რენდერი ზოგადად ძალიან რთული თემაა და ძალზე ნაწილია, მაგრამ ვიტყვი რომ ზოგადად თუ პოლიგონებად აგიწერება, ანუ მარცხენა შემთხვევა, მაშინ აუცილებლად იზოტროპული მასალები გააჩნია, იმიტომ რომ იმ პოლიგონს დავაკვირდეთ, ვიცით რომ ჩვენ იქ თვის მიმართულება არსებობს და კონკრეტულად რაღაც ესე მოძრაობს, ესე მოძრაობს. რაც საბოლოოდ იწვევს, რომ ესეთი ზოგი გაჩნდება, ესე რენდერისას, ხო? ანუ ესეთი პრია ზედაპირის გაჩნდება, რაც ნორმალური ანალიზი და იგივე თქვა ნახეთ, არის და ასე შემდეგ. ანუ იზოტროპული და ანიზოტროპული ესე თქვა მასალები განსხვავდება მხოლოდ ამით, რომ ერთი არის დამოკიდებული მიმართულებაზე და მეორე დამოკიდებული ხო, ანუ ეხლა ტროის მანქანა რა შუაში არის, ამას ვიტყვი რა. ანუ ჩვენ რატომ პიონერები ვართ ამ თემაზე და ანუ ვცდილობთ რომ გრაფიკაში შევიტანოთ რაღაც განვითარებაში რაღაც წვლილი, ჩვენი მისია, ესე ვთქვათ, ხანდახან არის ხოლმე უაზრობა გავს და რატო. მაგალითად მე მაქვს ბლოგი, რომელზეც წერ როცად მომავს, ესე ვთქვათ, რაღაც თემებს ოფაბლიში. და გამოდის ისე, რომ რეალურად ამას არავინ არ კითხულობს. უბრალოდ მე წერ, არავინ არ კითხულობს. მე მაინც წერ, მაინც არავინ არ კითხულობს და ესე რა, მიდის უკვე საკმაოდ ბევრი თემა არის. არაზოს არ წერ ისეთ თემებზე, რომელიც ძალიან აქტუალურია და რომელიც ყველა მიცის. კადრას ვცდილობ ისეთებზე დავწერო, რომელი ინფორმაციაც ძალიან რთულად მოსაპოვებელია ინტერნეტში და რომელიც თქვა, რასაც მე რეალურად ძალიან დიდი დრო დამიხარჯია. და ანუ ის თუ შემთხვევით ისეთი ადამიანი მოხვდა, ესე ვთქვათ, და ჩემ ბლოგზე ვისაც რეალურად ეს ჭირდება, ვიცი რომ ის დაზოგავს, ვთქვათ, რამოდენიმე თვეს იმითი, რომ რაღაცა მნიშვნელოვანს წაიკითხოს, ვთქვათ. Ну, კიდე ბევრი მაგ დასამთავრებელი თემა. ანუ მე ის თვამიდა რომ მე დღევანდელი დღისთვის არ ვიცი, ესე ვთქვათ, ამ თემას, როცერ ვიცი რომ შეიძლება ეს თემა წაიკითხოს ვიღაცამ 5 წლის მერე, 10 წლის მერე. და ზუსტად თემასაც იმის მიხედვით ვარჩევ, რომ არ იყოს, ესე ვთქვათ, მეძროვეებზე გაჭრილი. ანუ არ წერ PHP, MySQL-ზე თემებს, ესე ვთქვათ, რომ ან ტექნოლოგიებზე არ წერ, მეთოდებზე, ალგორითმებზე და სხვადასხვა რთულ საკითხებზე, რომელიც
ზემოპოვებაც ინფორმაციისა ჭირს როგორც ეს და ეხლა რავი თუ რა მეკითხები გაქვთ ან ყველაფერი გაიგეთ ან ვერაფერი ვერ გაიგეთ შეგიძლიათ მკითხოთ და ან მკითხოთ პასუხის რეჟიმში დამატებით დიპასუხი ჩემ შემდეგ ესე თქვა გობიდა გააკეთებს უკვე ამ ან მოდელირების ნაწილზე პრაქტიკულ იმას ან გაჩვენებთ როგორ ხდება პრაქტიკულად მოდელირება პროგრამაში და ყველაფერი ესე თქვა პრაქტიკულად გაგაცნოთ იმას რაზეც მე ამდენი ხანი თეორიულად ვილაპარაკე.